ახალი ეკონომიკა გიორგი ცუცხირიძესთან ერთად. შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში. მოგესალმებით. თქვენ უსმენთ რადიო ჯორჯიან ტაიმს, ტალღაზე FM 92.3. გიორგი ცუცხირიძის საავტორო გადაცემას ახალი ეკონომიკა. თქვენ ასევე თქვენ შეგიძლია დღევანდელ ჩვენ სტუდიას თვალი მიადევნოთ Facebook გვერდებიდანაც. სადაც ჩვენ დღეს სტუმრად გვეყოლება ბატონი ლევან ქისტაური, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, რომელსაც საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვის ეროვნული ბანკში, როცა ის მოღვაწეობდა იმ რეფორმაში, რომელიც ზედამხედველობასთან არის დაკავშირებული და თანამედროვე პრუდენციალური რეგულირების სისტემის ფორმირებასთან არის. ის არის აქტიური რესპონდენტი იმ საკითხებზე, რომელიც დღეს არის ეკონომიკაში. და დღეს ჩვენ განვიხილავთ ყველა იმ თემას და გამოწვევას, რომელიც ყველას გვაწუხებს. პირველ რიგში იქნება, რა თქმა უნდა, ეკონომიკის მთავარი გამოწვევები პოსტპანდემიურ პერიოდში. ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება ალბათ ფისკალური პოლიტიკაც, იმიტომ რომ ბიუჯეტი ჩვენ მოგეხსენებათ იმის გამო, რომ რეალურად ეკონომიკა გაჩერდა, შემოსავლები შემცირდა და ერთ-ერთი ალტერნატივა არის საგარეო ვალი. და რამდენად ზემოქმედებს საგარეო ვალი ბიუჯეტის დეფიციტის, ესე ვთქვათ, შემცებაზე და რამდენად არის ის უალტერნატივო, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ არის დიდი კრიტიკა, რომ მთავრობამ ზედმეტი ვალები აიღო. ანუ რა ალტერნატივა ქონდა, ჩვენ ამაზეც ალბათ ვისაუბრებთ. რომ არა ეს ვალი, არ აქვს მნიშვნელობას, შინა ვალი იქნება თუ საგარეო ვალი იქნება, ჩვენ გვექნებოდას უფრო დიდი დეფიციტი, მე რომ მკითხო, ბიუჯეტის. და ბიუჯეტის დეფიციტი ნიშნავს, რომ ვერ დაფინანსდება ძალიან ბევრი სახელმწიფო პროგრამა. ვერ გაიცემა პენსიები, ვერ გაიცემა ხელფასები საბიუჯეტო ორგანიზაციებზე. ვერ დაფინანსდება ძალიან ბევრი სოციალური პროექტი. თუნდაც ის ერთჯერადი დახმარებები, რომელსაც დღეს მთავრობა სოციალური დახმარების პაკეტის ნაწილში ახორციელებს. ამიტომ ჩვენ ახლა ვისაუბრებთ ამ თემებზე და სხვა თემებზეც ვისაუბრებთ, რომელიც არის აქტუალური, იგივე საერთაშორისო შეფასებები, სარეიტინგო კომპანიების, რამდენად არის მნიშვნელოვანი თუნდაც ხვალინდელი დღისთვის და იგივე ინვესტიციების, ესე ვთქვათ, მიმზიდველობისთვის. მოგესალმებით, ბატონო ლევან. მოგესალმებით, მიესალმები რადიო მსმენელებს, მიესალმები თქვენ Facebook-ის მაყურებელებს და იმედია, რომ თქვენ მომავალში იქნებით ჩვენი აქტიური, ესე ვთქვათ, რესპონდენტი სტუმარიც და ჩვენი მსმენელების, ესე ვთქვათ, ძალიან საინტერესო მოხსენებელიც. ბატონო ლევან, აი ზოგადად რო ვთქვათ, თავარი გამოწვევა, რომელიც წარმოქმნა COVID კრიზისმა, ესა დავარქვათ ამ ტერმინს, ნუ იგივე COVID ეკონომიკის ეს ტერმინი შეიძლება ვიხმაროთ, აი რა არის, აი თქვენ როგორ შეაფასებით? ჰა, რა არის, ეს ეხლა შეიძლება რაღაც ნაწილში გამეორებები მოგვიწიოს, იმიტომ რომ არა ერთხელ თქმულა ამაზე, მაგრამ პრინციპში მსოფლიო შეთანხმდა. ეკონომისტები, არაეკონომისტები, პოლიტიკოსები, თავრობები, თავრობები, ხელისუფლებები, ხელისუფლების ოპონენტებიც, ну სხვა გზა არ არის, ეს არის საზოგადოების ის არის დისკუსიის საგანი. რეალობა არის ის, რომ COVID ინფექციამ თუ პანდემიამ გამოიწვია ისეთი სახის ეკონომიკური პრობლემები, რომელიც აქამდე უბრალოდ კაცობრიობას არ ახსოვს. მიუხედავად იმისა, რომ დიდი კრიზისებიც აქვს. აი ეს მინდოდა მეთქვა, კრიზისები ყოფილა, მათ შორის აი ბოლო 10 წლეულების განმავლობაში 2008 წლის ფინანსური კრიზისი, 14 წლის და ასე შემდეგ. მაგრამ ესენი ყველა გამოწვეული იყო ფინანსური თუ ეკონომიკური სხვადასხვა მიზეზებით, მოდი ესე ვთქვათ. და რაღაც არ ნიჩაუღრმავდებით, იმიტომ რომ შორს აგვიყვანს. ვთქვათ რა, მაგრამ ცალსახად ეს იყო ეკონომიკური კატეგორიებით გამოწვეული. ამ შემთხვევაში ეკონომიკის პრობლემები არის ჯანდაცვაში. პანდემია კონკრეტულად, ხო? რომელსაც ახლა ცხადიად ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, წამალი ჭყალებში თუ ჭყალების გარეშე პირდაპირი გაგებით თუ გაატანჩინე შეგები მოვლოდი, აქედან გამოვიდეთ. ხო, ეს იყო აბსოლუტურად ერთი ხრი მოვლოდი, მეორე ხრი იმდენად განსხვავებული, რომ მისი კურნალობის პირდაპირი გაგებით, კურნალობის თუ მისი გაჩერების თუ შეზღუდვის შეკავების არა თუ აბსოლუტური განეიტრალების ჯერჯერობით წამალი ამისი არ არის. თუმცა მეორე ტალღაზე ელაპარაკებ. ხო, ეს ცალკე თემაა რა, ცალკე თემაა. ეს გრძელდება, გრძელდება, რაღაც რაღაცა ესეთი მოძრაობებია ჯერჯერობით, სადღაც უფრო მწვავე, ჩვენს სინამდვილეში გაცილებით ნაკლები სიმწვავით მიმდინარეობს და მადლობა ღმერთს. თუმცა მადლობა ღმერთს და მადლობა იმ ხალხს, ვინც ამას
ასე ვთქვათ, ვისაც აბარია ეს სფერო. ა მოკლე ეკონომიკაში რო გადავიტანოთ, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, პანდემიან გამოიწვია ეკონომიკაში როგორც მოთხოვნის შოკი, ასევე მიწოდების. რაც არადროს არ ყოფილა ასე ვთქვათ. რაც არავის არ ყოფილა ესმე თავიდან თქვი. ანუ ეხლა ცოტა უფრო ესეთ გასაგებიანით რო ვთქვათ, რას ნიშნავს მოთხოვნის შოკი და მიწოდების შოკი. ანუ ეს ნიშნავს რომ მოხმარება ხო, მოხმარება, გადახდის უნარიანი მათ შორის მოთხოვნა, მკვეთრად შემცირდა. ხო? დრო შემოსავლები შემცირდა, ხელფასები შემცირდა, ვიღაცამ სამსახური საერთოდ დაკარგეს, ხო? არამხოლოდ ამიტომ, არამედ იმიტომ, რომ ბიზნესებიც გაჩერდა. რა თქმა უნდა, მეორე ხრი, აი აქედან გამომდინარე, უკვე მიწოდება შემცირდა. ანუ შოკი, ანუ გამოშვება პროდუქციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პროდუქციის, საქონლის, მომსახურებების და ასე შემდეგ, ხო? აი, მიწოდება შემცირდა, თავარი თემა რა იყო? ეკონომიკები რო ჩაიკეტა, ტრანსპორტი ჩაიკეტა, ელემენტარულად. კი ბატონო, კი ბატონო, აი მაგალითს ჩვენ სინამდვილეში ყველაზე კაი მაგალითი არ მინდა რომ გამომივიდეს თითქოს ტურიზმზე ვართ ჩაციკლული, მაგრამ ტურიზმი ჩვენს ეკონომიკაში ძალიან დიდ როლს თამაშობდა, ხო? პირდაპირაც და მასზე მეორე ბუმული ბიზნესები. კი, რუიდან დაწყებული მეორე 12-ზე. და ეს უბრალოდ გაჩერდა, მოკვდა. რაღაც ერთ დღეს შეწყდა და ჯერჯერობით კიდე შეწყვეტილია. აქ მე მთავარს გულისხმობ მაინც საერთაშორისო ტურისტებს, ვიზიტორებსაც და ტურისტებსაც. აი ეს ორი რაღაც, რომელიც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არ არის უნიკალური საქართველოსთვის, მაგრამ ეს არის უნიკალური, არ არის უნიკალური მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ეს არის უნიკალური თელი მსოფლიოსთვის, კაცობრიობის ისტორიაში ესეთი რა. ანუ გამოწვევა იყო ყველა ქვეყნისადმი. განვითარებული ეკონომიკა ყველა თუ არ ქონდა ყველა. მე არ მინდა ისე გავამივიდეს და ისე გავიგოთ, რომ თითქოს რაღაცა საქართველოს ხელისუფლებას თუ აქაურ რეალობებს ვიცავთ. ხო? მაგრამ ეს პრობლემა რო ყველგან არსებობს და ამ პრობლემაში კიდე მოწინავეებიც რო არა ვართ ჩვენ, მოწინავეები ვართ პირიქით მასთან ბრძოლაში და არა პრობლემებში, ასე ვთქვათ რა. ეს უბრალოდ რეალობაა და ამას ვერ უარყოფს ვერავინ უბრალოდ რა. აი ამით არის ეს პრობლემები გამოწეული. და სწორედ ამიტომაა რთული კიდე და არათუ რთული, არამედ ეკონომიკურ თეორიაშიც კი არ არის, არ ყოფილა აქამდე ჩამოყალიბებული რაღაცა რეცეპტი, მეთოდი, თეორია თუ ასეთ შემთხვევაში რა უნდა გაკეთდეს. აი ეგ არის თავარი, ძალიან მოკლედ ჩათვალე გავაკეთებ. კოვიდის რა ქვია იმას, წამალი არ არსებობს, ხო? დაავადების თუ ინფექციის. ისე ეკონომიკური თეორიაში არ არსებობს. ჩვენ ვიცოდით მოთხოვნის მრუდის გამრუდება, ვიცოდით მიწოდების გამრუდება, რაღაცა სამხრივად ჩვენ მიწოდების შოკები, კაცობრიობა ვერ ინახა, მათ შორის ნავთობის კრიზისები, მაგრამ ორმხრივი შოკი მეკეთანხმებით პრაქტიკულად ეს არის პირველი შემთხვევა. და შედეგად ამან სოფლიოში ხო, ახ მაინც ორი სიტყვით ვიტყვია, როცი რამდენი დრო გვაქვს, თუ ვაგძელებ შემაწყვეტინეთ ხოლმე. ჩვენ გვაქვს დროცა. დიდი დეპრესია ხო ყოველას გაუგია. მართლა. ამერიკის დიდი დეპრესია, თუმცა სოფლიო იყო, მაგრამ ამერიკაში ყოველაზე მწოვეთ, იმაზე დიდია ეხლა შედეგები. იმიტომ რომ უფრო მეტი კორდი, უფრო მეტი ინტეგრაცია. უმუშევრობის დონე 25%-მდე იზრდება ამერიკაში. ეხლა რამდენია? ეხლა თუ არ მეშლება და როგორ იყო იცით, თავიდან კეთრად გაიზარდა, მეორე ოდნავ შემცირდა, ეხლა ისე ვიზრდება. ისე ვიზრდება. ისე ვიზრდება. ანუ ესეთი დონის ეკონომიკური კრიზისი, დავანებოთ გამოწვეულ მიზეზებს თავი, ხო? სოფლიოს აბრალოდ არ ახსოვს. ბატონ ლევან, ეს სოფლიო გლობალური პრობლემა. ეხლა ყველა თანხდება, სხვა შორის, ყველა სოლიდური ეკონომისტი ან ანალიტიკოსი რომ ეგეთ შოკებს ცალ-ცალკე ვერცეთი ქვეყანა ვერ გამოვიდა. რა თქმა უნდა. ეს არის რა თქმა უნდა. ამიტომ როცა ლაპარაკია რაღაცა დეგლობალიზაციებზე, დარასტორ შეფასებებზე, ვითომ ახლა მსოფლიო გადავა რაღაც ჩაკეტილ ავტარქიულ ეკონომიკებზე, მე მიმაჩნია ეს არის არასწორი. რაღაც ნაწილში გადავა, რაღაც ნაწილში დროებით გადავა, მაგრამ და საბოლოო ჯამში ამას ვერ გაექცევა. ვერ გაექცევა. ანუ თუ ეს კრიზისი არის დაძლევა, იგივე ვაქცინა. ვაქცინაც ხო გლობალური წამალია. ანუ ვაქცინაც ვინ შექმნის, თავის თუ სხვა შექმნის. ეს იქნება გლობალური სამეცნიერო შეხედულებების შედეგი. ანუ გლობალური რას ნიშნავს, რომ რომელი ლაბორატორიაც გამოიგონებს იქ ხომ არის ურთიერთობა ყოველდღიური სხვა და სხვა სამეცნიერო ცენტრებთან, ამ შემთხვევაში საუბარი არის სამეცნიერო ცენტრებთან და რომელიცაა ცენტრი და რამდენიმე ვარიანტია სხვა შორის, უკვე შეიძლება რამდენიმე მოდელიც კი ვიხილოთ ამ კოვიდ, რა თქმა უნდა, იქნება ალტერნატივები. ესეც არის გლობალური
კოოპერაციის მესე დავარქვამ შედეგ. ანუ ჩვენ ერთხანს ხედავთ, მაგრამ ეკონომიკაში ამის ყველაზე კაი მაგალითი რა არის, ძით? ჯერეც ერთი ის, რომ ყველა ხელისუფლებები ისინიც კი, რომლებიც განვითარებული ქვეყნები, მათ შორის რომლებიც აქამდე იქიდან გამომდინარე რომ უზრუნველყოფილები იყვნენ და არ თანამშრომლობდნენ იმ ინსტიტუტებთან, რომელთანაც მაგალითად საქართველოს თანამშრომლობს, საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, მსოფლიო ბანკთან, მსოფლიო ბანკის შემოვალ სხვა ჯგუფებთან და ასე შემდეგ, ხო? მსოფლიო ბანკის ჯგუფში შემოვალ სხვა ორგანიზაციებთან. და ასე შემდეგ, იმათმაც კი დაიწყეს უკვე მუშაობა. აი, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე კიდე, ახლა თქვენ გახსოვთ, სულ რაღაც ბოლო ერთი თვის ამავია თუ რამოდენიმე კვირის, ხო? 5 დღე ევროკავშირის ლიდერები იყვნენ ჩაკეტილები. და 100% შეხვდათ. ერთად საუბრობდნენ, რომ ევროკავშირის მასშტაბით, ხო, ერთმანეთისთვის ცალკეული ქვეყნებისთვის დამატებითი დახმარების გაწევა. რომელიც ჩვენც მივიღეთ, სხვა შორის ეხლა 150 მილიონი ევრო. ჩვენ იქამდე მივიღეთ პირველი, მაგრამ ეს ევროკავშირის შიგნით, მათ შორის ყველაზე დიდი მოთხოვნა ჰქონდა იტალიას, ესპანეთს, ხო, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გერმანიას არ აქვს, საფრანგეთს არ აქვს და ასე შემდეგ. მე თვითონ ჩვენ ახლა არა ვარ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ვარ პარტნიორი. როგორც პარტნიორს პროცენტულად რა ვიღოთ ჩვენ ეკონომიკაში და საკმაოდ დიდი ციფრია სხვა ჩვენ 150 მილიონი. საკმაოდ დიდი დახმარება მივიღე. ახლა შეიძლება ტუნისმა მეიღო მილიარდი, მაგრამ ტუნისი არის ჩვენ ეკონომიკაში გაცილებით დიდი ერთი ეგვჯერ მაინც. ამიტომ მე ესე ვხედავ ამ თემას და მე ტუნისკიდან ნავთობი აქვს უშევედრებით. რა თქმა უნდა, ჩვენი მსჯელობა აი ეს საერთაშორისო მხარდაჭერა უპროცენტო სხვა შორის ძალიან დიდი მხარდაჭერა ჩვენ მივიღეთ. თქვა როგორ შეაფასებთ? ეს არის თავრობის ანტიკრიზისული გეგმის წორი, ესე თქვა, მიმართულება. ეს არის უბრალოდ გასულ წლებში წორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. ეს არის ერთობლივად ეს ყველაფერი თუ უბრალოდ არის რაღაც ფორმალობა რომ ყველას დაეხმარა? მოიც ახაც ჯერ დავიწყოთ ეს თეორიული ნაწილიდან რა. დაშვებები გავაკეთოთ. რომ არა ეს გზა მაშინ რა უნდა გაკეთებულიყო? ჩვენ ხო ვისაუბრეთ, რომ თუ რა შედეგი გამოიღო, და რა შედეგი, ეს შედეგი გძელდება, ნეგატიური შედეგი პანდემიის, ხო, მოთხოვნა მიწოდების შოკი და შედეგად რას ვიღებთ ამ შოკის მერე? ამ შოკის მერე შედეგად ვიღებთ გაჩერებულ ბიზნესს, ხო? უმუშევრობას, აქედან გამომდინარე უმუშევრობის ზრდას, არა მარტო ჩვენ, ყველა ქვეყანა აბსოლუტურად. უმუშევრობის ზრდას, შემოსავლების შემცირებას, საბიუჯეტო შემოსავლების შემცირებას, აქედან გამომდინარე ხარჯების შემცირებას, სახელმწიფო დაფინანსების და ასიგნებების და ეკონომიკის შემცირებას, ბუნებრივია. ნუ თავისთავად ხედავთ ეკონომიკის შემცირებას რა, როგორც პირობა ყველაფერი ამისა. რა უნდა გაკეთდეს ამ შემთხვევაში? ორი გზა არის. ჯერ, ხო? შეამცირო ხარჯები. აი ბატონ ლევანი, ზუსტად მას ერთი წუთით. ძალიან ბევრი სხვა შეიძლება ოპოზიციური. ან მეორე. ხო. ეგეთი გავზარდოთ. გავზარდოთ გადასახადები, მივიღოთ დამატებითი შემოსავალი, მაგრამ როდესაც ბიზნესი არ მუშაობს, იმას კიდე ვერ მუშაობს. იმას კიდე დიდი გადასახადები, სხვა შეიძლება ეხლა განიხილავს და ძალიან დიდი ეს არის დისკუსიები, აი ბოლოხანია. დაიწყო მათ შორის დიდ ბრიტანეთში რომ გაზარდონ გადასახადები. მაგრამ იქ საკმაოდ ჩვენთან საკმაოდ მარტივი საგადასახადო ლეიბორისტების პოზიცია. იქ გაცილებით უფრო კომპლექსურია და ვიღარა გარკვეულ შემოსავლებზე მეტი ვისაც აქ იმად გაუზარდა და ასე შემდეგ და თუმცა მასაც მოწინააღმდეგეები ხავს რომ გზელვადიან პერსპექტივაში, საშუალო და გზელვადიან პერსპექტივაში თუ რა შედგეს გამ. ანუ თეორიულად არის ორი გზა. ან შეამცირო ხარჯები, ხარჯები, არა გაქვს ფული, ვერ ხარჯავ და არ დახარჯო. ხო, შეამცირო, არ ვიცი, რაღაცა ხელფასები. ბატონებმა რომ ამცირებ გადასახადები და ასე. ვერ ხარჯავ, მოხმარებაც ჭირდება. ჯერ გადასახადები არა, ჯერ შეამციროთ ხარჯები. რა თქმა უნდა, ეს ამას მეტეს სხვა. მოხმარებაზე გა. მეორე, თუ გვინდა რომ იგივე ხარჯები შევინარჩუნოთ, ამისთვის არის ორი გზა. ან გაზარდო გადასახადები, ან ის ეს ხო. თქვენ რომელს ემხრობთ? მესამე რა არის ახლა ჩვენთან გადასახადები ისედაც საკმაოდ დაბალია. ისედაც კი არა, საკმაოდ დაბალი, საშუალო ევროპულთან შედარებით, რა თქმა უნდა. საშუალო ევროპულთან შედარებით ძალიან დაბალია. მოდი და ესეც შევდება იქ. სამეულშიც კი შევდება საგადასახადო. დღეს გადასახადების გაზდა ამ პირობებში უბრალოდ ეფექტის მონტანი არ იქნება. ხო, ეს იქნება ტვილა წნეხი ბიზნესისთვის და ფინანსურ ეფექტს მაინც ვერ მოგიტანდა ჩემი აზრით, ეს ჩემი სუბიექტური აზრი. რჩება ასე ვთქვათ, ბევრი არჩევანი არ არის აქ. და რჩება ოპოზიციის მოთხოვნა რომ კიდე შემცირდეს გადასახადები. აი თქვენ როგორ შეაფასებთ?
დავიგეთ რომ არ უნდა გავზარდოთ, მაგრამ კი არ დავტოვოთ, არამედ კიდე შევამციროთ, მაგალითად ოპოზიციის ყველა პლატფორმა აქეთ არის. რა არის ახლა მე ვცდილობ ხოლმე პროფესიონალად ვისაუბრო და არ გადავიდე პოლიტიკურ რაღაცეებში. არა, ეს მიმართულებას გამიხილოთ. ეს მოდელები ძალიან მოდაშია რა ამაზე, ასე ვთქვათ. და პოლიტიკური სპეკულაციის სუნი უფრო აქ ხო? უფრო აქ ხოლმე და კოვიდამდეც იყო ეს მოსაზრებები, კოვიდის პერიოდში და მომავალში კიდე იქნება. რო შევამციროთ გადასახადებს. ხა ცოტა ერთ ცოტა პოპულარულიანი თვითყვი, ერთნაირად და მეორე პროფესიული. ვინმე გინახიათ უცხოელი ინვესტორი, რომელსაც ეთქვას რომ საქართველოში არ მოდიოარ, იმიტომ რომ მაღალი გადასახადები. არავის არ უთქვამს ხათო. შესაბამისად რატო? ანუ რა ეფექტის მომტანი იქნება? ეს ისეთი ნათქვამ. ეხლა რაც შეეხება პროფესიულად. პროფესიულად ყოველთვის ვამბობთ, უბრალოდ ამბობენ, რომ გადასახადების შემცირება გამოიწვევს ბიზნეს აქტივობას, გაზრდის იმას, საბოლოო ჯამში რაოდენობის ზრდა შემოსავლებსაც გაზრდის. მაგრამ ვინ არის პასუხისგებელი, რომ ესეც მოხდება? და რამდენ ხანში მოხდება? და რაოდენობით მოხდება? აი თავარი ეგ არის, რამდენ ხანში? ეს ხო არ არის, ეს არის უბრალოდ განცხადება, მაგრამ ეს ხო არ არის კვლევაზე დამყარებული რაღაცა. ეკონომიკურ თეორიაში არის მარჩორის ლეფევრის მრუდი, იცით თქვენ. რომელიც აჩვენებს, რომ გადასახადებს კვლევა რაღაც წერტილამდე აქვს ეფექტი და მე რა არა. მე არა აქვს ეფექტი ამას რა. მე არა აქვს ამას ეფექტი. ეხლა ეს არ არის ლევანქის თეორიის მოგონილი, არ ზბა ტონი გიორგის მოგონილი, ეს არის ლეფევრის შესწავლა. შესაბამისად რა, გადასახადების შემცირება, რა თქმა უნდა, არავის არ სიამონებს გადასახადების გადახდა. არავინ არ არის ბედნიერი გადასახადების გადახდით. თუმცა გარკვეული პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ. ეხლა ერთ მაგალითს მოვიყვან. დაახლოებით 4 წელს წინ თუ არ მეშლება, შვედეთში ჩატარდა რეფერენდუმი გადასახადების შემცირებასთან დაკავშირებით. 2016 უკვე რა. ხო, 4 წელს წინ. შვედეთმა თის მოსახლეობამ უარი თქვა რეფერენდუმის წესით ამაზე, რომ არა, არ გვინდა ჩვენეს. იმიტომ რომ მათ გაიაზრეს, დაინახეს, რომ შვედეთის სოციალური სისტემა თელენად მაგალ გადასახადებს. ყველასთვის ცნობილია, ხო, რამდენად სოციალური ორიენტირებული ეკონომიკა. და მათ დაინახეს, რომ გადასახადების შემცირების შემთხვევაში კი, ნაკლებს გადაიხდიდნენ, მაგრამ დაკარგავდნენ იმ ბენეფიტებს, იმ სიკეთეს, რასაც სახელმწიფო მათ აძლევდა ამ სოციალური კუთხით. თუმცა აქ საბოლოო ჯამში მიდივართ ისევ სახელმწიფოს და ხელისუფლების მიმართ ნდობასთან. ბატონ ლევანე, დიდი მადლობა, ეს ძალიან საინტერესო საუბარი გვაქვს. ეხლა ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ძალიან საინტერესო თემაზე, რომელიც ეხება შემოსავლებს, საბიუჯეტო პოლიტიკას, ანუ ფისკალურ სტრატეგიას, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მაინც არის დაკავშირებული შემდეგ ეკონომიკურ დასთან, დასაქმებასთან და თითოეული ადამიანის ხვალინდელ დღესთან და კეთილდღეობასთან. თქვენ გვისმენთ რადიო ჯორჯიან ტაიმს, ტალღაზე FM 92.3 და 3. ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და ძალიან მალე დაგიბრუნდებით ამ საინტერესო თემებით თქვენ. ახალი ეკონომიკა გიორგი ცუცხირიძესთან ერთად. შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში. ჩვენ მაგძელებთ ჩვენ დღევანდელ სტუდიას რადიო ჯორჯიან ტაიმს, ტალღაზე FM 92.3 და 3. გიორგი ცუცხირიძის საავტორო გადაცემას ახალი ეკონომიკა. დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი ლევან ქისტაური, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოში ძალიან ბევრი რეფორმის განხორციელება, როგორც ფისკალურ სფეროში, ისე მონეტარულ ნაწილში, როცაც ეროვნულ ბანკში მუშაობდა, და დღეს არის ექსპერტი, რომელიც აფასებს ეკონომიკურ მდგომარეობას, ეკონომიკის პარამეტრებს, და დღეს ვსაუბრობ ძალიან საინტერესო თემებზე. პირველ რიგში ეს არის ფისკალური პოლიტიკა და ბიუჯეტი და გადასახადები, რა თქმა უნდა. და ჩვენ საუბრობდით თემაზე დღეს, აი ამ COVID კრიზისის პირობებში, რამდენად გამართლებულია მოსაზრებები ცალკეული პოლიტიკური ჯგუფების თუ ექსპერტების, რომ კიდევ უფრო შემცირდეს გადასახადები და აქვე განმარტავ, რომ ორი ტიპის გადასახადი არის, ეს არის პირდაპირი გადასახადი და არაპირდაპირი გადასახადი. მაგალითად, საშემოსავლო არის პირდაპირი გადასახადი. და ეგრეგე არის არაპირდაპირი გადასახადი. არის მოსაზრება, რომ თუნდაც არაპირდაპირი გადასახადები, მათ შორის დამატებითი ხერებულების გადასახადი, არსებული მაჩვენებლი და შემცირდეს თუნდაც 15%-ამდე. ან იგივე საშემოსავლო გადასახადი, თუნდაც პირდაპირი გადასახადი, კიდევ უფრო შემცირდეს. აი ბატონო, მე თქვენ როგორ შეაფასებთ? ეს არის უბრალოდ ამ ადამიანების სურვილი,
სპეკულაცია თუ ეს ელემენტარულად არის რეალობა, რომ კიდევ უფრო შემცირდეს საგადასახადო ტვირთი. რატო? არ ვიცი, მე კითხავს გისვამ, თქვენ და გვიპასუხოთ. არა, ვინც თქვა რომ შევონცირო, კითხოთ რატო. აი დაგეგე უნდა. რა თქმა უნდა, ახლა მე ცოტა უფრო მეტი ინვესტიცია შემოვა, მე კითხე რატომ რომ ბიზნეს უფრო მეტი რესურსი დარჩება, უფრო მეტი რეკაპიტალიზაცია მოხდება და ასე გავაგრძელებთ რა. ანუ უფრო მეტი ფული საბრუნავი კაპიტალი გაიზრდება. აი მაშინ შევამცირო 10-მდე ან 5-მდე. ხო, მაშინ კიდე უფრო მეტი შემოვა. მაგრამ რა არის, ეს ახლა მე ცოტა არასერიოზულად გადავედი. აა ყველა ასეთ ნაბიჯს უნდა კონდეს თავისი გათვლა და სტრატეგია. არ შეიძლება ჩვენ ყოველთვის ხელს გვიშლის ფრაგმენტული გადაწყვეტილებები. აა ერთი არ გადაწყვეტილებები ესეთ სფეროში არ უნდა იყოს პოპულისტური და მეორე არ უნდა იყოს ფრაგმენტული. და ეს უნდა იყოს ყოველთვის გათვლილი, გაანალიზებული და თეორიით იქნება თუ სტატისტიკით გამყარებული. აა რაღაცა გადასახადის შემცირება. ხო? აა რა შემოსავალს დააკლებს სახელმწიფო ბიუჯეტს და რითი მოხდება მისი კომპენსირება. ჩვენ მომხდარ გადასახადის შევამციროთ, ჩვენ არა ვიღაცა, ხო? და ვალიც არ ავიღოთ. მაშინ კი ბატონო, შეიძლება. მაგრამ მაშინ შევთანხმდეთ საზოგადოება იმაზე, რომ პენსია არ გაიზრდება, სოციალური დახმარებები არ იქნება, ინფრასტრუქტურული პროექტები რაღაცა ნაწილი ვერ განხორციელდება. თუ შევთანხმდებით ამაზე, ოკეი, შევამციროთ რატომაც არა. ხო? ან მაშინ შევთანხმდეთ იმაზე, რომ ამას გირჩევნია მეტი ვალი ავიღოთ. აი მას მივიღო ეს ვალი. მაგრამ მოდი პირველ რიგში ჩვენ კი არ უნდა ვიმარჩიელოთ ამ შემთხვევაში. ვინცაც აქვს ასეთი პროექტები, ასეთი მოსაზრებები, პირველ რიგში მან უნდა დაასაბუთოს, რომ ეს შემცირება რას მოიტანს პლუს, ხო? და რა დროში რა თქმა უნდა და მისი ეფექტი საბოლოო ჯამში რა იქნება. მაგრამ არა ესეთი განცხადებებით, რომ ეს მოგვიტანს უფრო მეტ აქტივობებს და საბოლოო ჯამში მეტ შემოსავალს. ეს არ არის დასაბუთება. ეს არის ლოზუნგი. და მაპატიეთ, მაგრამ ესეთი ლოზუნგები ჩვენ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი გვახსოვს. განსაკუთრებით ახლა, ნუ ცხადია საარჩევნო პერიოდია და ესეთი განცხადები კიდე გააქტიურდება. ხო, გახსოვთ, იყო რომ ერთი პოლიტიკური ჯგუფი თუ არაპოლიტიკური რა მნიშვნელობა აქვს წინა არჩევნების და პენსია გავხადოთ 500 ლარი. ხო, მეორე გამოვიდა და 500 უკვე ნათქვამია, რა თქვას. მეორე გავხადოთ 700 ლარი. მაგრამ გადაცხადები შევამციროთ. ну რა იქ ცალკე თემაა კიდე. რა არის ეს ზოგადად მე წერავ აღნიშნე რომ გადაცხადები ჩვენთან აა ისედაც დაბალი. შეიძლება არ არის დაბალი ლევანკის თაურისტვის, არ არის დაბალი თქვენთვის, არ არის ჩემი ბიზნესისთვის დაბალი, მაგრამ ზოგადად, ხო, ინვესტორისთვის, უცხოელი ინვესტორისთვის, რომელზეც მუდმივად საუბრობთ ჩვენ და ასე შემდეგ, საქართველოს საგადასახადო ტვირთვის თვალსაზრისით მერწმუნეთ ძალიან მიმზიდველია. ხო? უფრო ნაკლები შეიძლება იყოს თეორიულად, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს, მაგრამ მეორე მხრივ სახელმწიფო რითი უნდა იფუნქციონიროს? საბოლოო ჯამში ხო ამის არგუმენტი არის ხოლმე ის, რომ მაინც სადიხარჯება ეს ფული, არ ვიცით. ну ეს უკვე მივიდა სხვა რამესთან, ზოგადად ხელისუფლების მიმართ, ნდობასთან და გარკვეული სახელმწიფო ებრივი აზროვნების ან რაღაცა კულტურის გარკვეულ მაგათეთ ზოგიერთ შემთხვევაში დეფიციტთან. და ბატონობა, ჩვენ ხო ვიცით ეს ფული სადიხარჯება, ეს არის ბიუჯეტი, რომელიც არის გაწერილი, ამტკიცებს პარლამენტი მათ მონაწილეობს ოპოზიციას, პოზიციას და ყველა მუხლი ქცელია. თქვა ინფრასტრუქტურულ პროექტებში რამედი, ჯანდაცვაში რამედი, სხვა დამატებით ხარჯებში, გაუთვალისწინებელ ხარჯებში. ხო, მაგრამ მან ეფექტიანობასთან დაკავშირებით მაინც მუდმივად არის ხოლმე გარკვეული კითხვები. ეს მე გეტყვით, რომ ყველა ქვეყანაში არის სხვადასხვა კითხვები. რა თქმა უნდა. როცა ხდება ბიუჯეტის დამტკიცება, საქართველოშიც, ამერიკაშიც, ევროპაშიც, ნებისმიერ ქვეყანაში, კიდე გერმანიაში, კიდე საფრანგეთში და რომელ ქვეყანას კიდე ჩამოთვალეთ. მაგრამ აქ ვიდგას ესე საკითხი. საგარეო ვალი, რომელსაც ეხლა ჩვენ მაკომპენსირებს, ესე თქვა, საბიუჯეტო დანაკლის, რომელიც ეკონომიკის გაჩერებამ წარმოქმნა. ეს ვალი რამდენად არის რელევანტური, რომ იგივე ინვესტიციებს ჩანაცვლოს, იმიტომ რომ ამ ვალის ნაწილი ხო მიდის კაპიტალურ ხარჯებზე, ამ ვალის ნაწილი მიდის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. ამიტომ შევხედოთ ახლა ამ კუთხით. ეს განიხილება უბრალოდ როგორც რაღაცა დაგროვება ვალის, რომელსაც მე მომავალი იქთის შეასრულებს ხოლმე სპეკულირება ამაზე. თუ ეს არის ის ესე თქვა მოცემულობა,
რომელიცგანაც ჩვენ ვერ გავალთ, იძულებულობათ ეს გავაკეთოთ და თავრობას, ყველა თავრობას არ აგძლევენ სხვათა შორის საგარეო ვალს, არ ამკვათ ისე რომ ვინც ხელს აწევს, ყველას მეცემენ აბალს. ეს არის გამორიცხული. პირიქით, ყველას აძლევენ იმის მიხედვით, თუ როგორ ემსახურებოდა ის ამ ვალებს. ეს არის ძალიან არამხოლოდ ვალებს, რამდენად ფისკალური სტაბილურობა არის ქვეყანაში, მაკროეკონომიკური სტაბილურობა მან შორის. აი საგაძახელო ბალანსის თვალსაზრისით. საგაძახელო რეზერვების თვალსაზრისით, ეს საგარეო ვალი არის აუცილებლობი პირობა, თუ ეს არის უბრალოდ რაღაც სამწუხაროდ არასწორი შეფასებებიც არის, ზედმეტი დაგროვებული მომავლის გადასახადი. რა თქმა უნდა, ჯობია რომ არ იყოს, ხო? ცხადია, ნებისმიერი ვალი სახელმწიფოსთვის, ადრე თუ თუმცა იმ დახმარებებიდან რაღაცა ნაწილი გრანტი არის, ხო? ესეც ვთქვით, მაგრამ დიდი ნაწილი ესეც შეგავათიანი ვალი ხო, ძალბადიანი. მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ვალი ვალია, ჯობია არ იყოს. მაგრამ ისევ მივდივართ იქ, ალტერნატივა რა არის? ხო? კიდევ ერთხელ ვამბობ, ისევ და ისევ აქ საუბარი არის მის ეფექტიან გამოყენებაზე. თორე ამ შემთხვევაში სხვა პირდაპირ ჩემი აზრს მოგახსენეთ, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სხვა ალტერნატივა არ გააჩნდა. უცხოური ინვესტიცია და უცხოური ინვესტორი. სხვათაშორის ეს 2014 წლიდან დაწყე 8-დან ჯერ, მაგრამ განსაკუთრებით 14 წლიდან უცხოური ინვესტიციების მოძრაობა კაპიტალის ბაზრებზე და სოფლიო ბაზრებზე საკმაოდ შეიცვალა. ადრე თუ ინვესტიციები მიდიოდა განვითარებად ქვეყნებში, ჩინეთის, ინდოეთის ბაზარი და ასე შემდეგ, არამხოლოდ ტრამპის პოლიტიკის გამო, მაგრამ იქამდეც ინვესტიციებმა დაიწყეს უკუდენა განვითარებადი ბაზრებიდან მაღალ განვითარებულ ბაზრებზე. შესაბამისად, ინვესტიციებზე არამხოლოდ ჩვენთან, ზოგადად შიმშილია და საკმაოდ ძნელია ინსტიტუციონალური ინვესტორების ასე ვთქვათ რისკებია გაზრდილი პატრონებთან და ეცეთ პაკეტებს. რისკებია განვითარებადი ქვეყნებში გაზრდილი. ეს ერთი, მეორე, როგორც პირველ ნაწილში აღვნიშნეთ, ხო, ну, სახელმწიფო შემოსავლების შეუმცირდა. ამ მიზეზების გამო, რადგან ჩვენ საუბრობთ. ხარჯები გასაწევია, მათ შორის სოციალური, სხვას რო დავანებოთ თავი. თუმცა, ახლა მე არ მაქვს დეტალური ინფორმაცია ამ ვალის გამოყენების, აღებული საგარეო ვალის გამოყენების სტრუქტურის. თუ რა ნაწილი მიდის სოციალურში, რა ნაწილი მიდის ინფრასტრუქტურულ პროექტებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში იგივე სოციალური პროექტები, სოციალური განაცემებისთვის გამოყენებას, ეს ერთი სხვის სოციალური დანიშნულების მატარებელია პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ხო? რაღაცა ის 200 ლარები რო იყო იქამდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ირიბად ეკონომიკურ აქტივობასაც რა თქმა უნდა, გადაეცემა ეკონომიკურ აქტივობასაც რაღაცა პერიოდით, რაღაცა ლაგით. ჩემს ეს უნდა გააკეთოს სახელმწიფო და უნდა გაეკეთებინა სახელმწიფო. აკ პირიქითაც არის ხოლმე რომ რატო 200 ლარი და არა 500 ლარიო, ხო? მაგრამ სხვათაშორის ეს ვალიც გასაგებია იყო ჩვენი მსმენელებისთვის და მათთვის ვინც ვიყურებს Facebook გვერდებიდან, ეს ვიტყვი რომ ყველაზე პროპორცია ვალის სახელმწიფო ვალზეა საუბარი, მაინც განისაზღვრება, ანუ მისი ადეკვატურობა ფინანსში და პროდუქტთან პროპორციით, ანუ რამდენი პროცენტია. ხა რო გითხრათ რომ ეს არის რაღაც კატასტროფა, ეს არის არასწორი, 70%-იც არ არის. მეორე წალღის პირობებშიც კი, სხვადასხვა გასვლებით, თუ კიდე ავიღებ დამატებით ვალს, ეს შეიძლება მაქსიმუმ იყოს ფინანსში და პროდუქტის 75%. თუმცა, ყველა პროგნოზი, როგორც კი ეკონომიკა დაიწყებს სტაბილურობას და გადავდივარ უკვე ეკონომიკის პროგნოზებზე, ეს ვალი ბუნებრივია შემცირდება შემდეგ წლებში და დაიწევს აი ამ თუნდაც იმ 75%-დან გასაგები დაბლა დაახლოებით 50 40%-ის პარგლებში. ახლა მე კითხვა მაქვს ესეთი. ბატონ ლევან, ჩვენ ძალიან ძიმე პერიოდი გავიარეთ. ეკონომიკის ვარდნა აპრილ-მაისში იყო მაცლა კატასტროფული, 16%-ამდე იყო შემცირებული. ანუ გასული წლის პერიოდთან შედარებით ეკონომიკა შემცირდა 16% პატარა ციფრი არა, ჯერ 11% მერ გაიზარდა. თუმცა, ბოლო ორი თვეა, ახლა მე საუბრობ ბოლო ორ თვეზე, ეს არის აგვისტო და ივლისი. პირიქით, კლება დაიწყო, ჯერ 7.5% იყო შემცირება, ეხლა უკვე 5.5%-ია, წლის დასაწყისიდან ზოგადად არის 5.5%, და ერთ რამეს ვიტყვი რომ
საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტოები, იგივე ფიჩმა, საკმაოდ პოზიტიური პროგნოზი დაგვიდო. როცა ევროკავშირში ვარდნა მოსალოდნელია, საშუალოდ 8%, მთელი ქვეყნებში 10%-ზე მეტი, მათ შორის საფრანგეთში, ამერიკაში და გერმანიაში, ესა დიდი ეკონომიკები, ჩვენთან იქნება 4.8%. რეალურად ჩვენ მივდივართ აკეთკენად. ეს რისი შედეგია ბატონებმა? მთავრობის ანტიკრიზისული სტრატეგიის, ანუ სწორი ხედვის, საერთაშორისო დახმარებების დროული მიღების, ორივეს ერთად, თუ ზოგადად ჩვენი ეკონომიკის სიმცირის. იმიტომ რომ არის მოსაძლებელი, ჩვენ გვაქვს პატარა ეკონომიკა და რაღაც მომენტში კი შემცირდა, მაგრამ მერე გამოსწორდა. რა ის პატარა ეკონომიკა ცხადია რომ უფრო კატეგორია ამერიკას რო შევადარო. ხო, რა თქმა უნდა, მართვის თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, უფრო ადვილია. ერთი, მაგრამ არის პატარა ქვეყნები, ახლობებს ჩვენ ახალა ქვეყნები, ცოტა მეტი, ცოტა პატარა, სადაც ვარდნა უფრო დიდიც არის ვიდრე ჩვენთან. ასე რომ არის რაღაცა, არ მიყვარს მე რომ რაღაცა გინდა თუ არა ყოველთვის რაღაც დამნაშავე ვეძებოთ სადღაც. და რაღაცა იარლიკები მივაწოდოთ, მივაწებოთ მე. მაგრამ ხა ცხადია რომ ეკონომიკის ვარდნის ტემპი შემცირდა. ვარდნა გრძელდება, მაგრამ ტემპი შემცირდა. ხო, ადრე თუ ესე ვარდებოდით 16 და 15. ხო. თუმცა ვარდნა გრძელდება. მაგრამ ახლა თქვენ თქვით რომ პროგნოზი როგორი არის, მე ფიქრობ რომ შეიძლება უფრო პოზიტიური პროგნოზი ქონდეს წლის შედეგებით ჩვენ. თუ მეორე ტალღა. არა თუ 4-4 და 8 შეება 4-4-იც კი იყოს. კი, კი, ჩემი აზრით ამის რეალური შესა ნუ დღევანდელი გადასახედიდან ამის რეალური ალბათ ბოლოს სამთვეში თუნდაც არსებობს. კი, მითუმეტეს ჩვენ არ დაგვავიწყოს რომ ზაფხულის პერიოდი როგორც წესი საკმაოდ აქტიურია ხა ჩვენს. ტურიზმის მიუხედავად იმისა რომ ტურიზმი არისო, ხო, აქტიური იქნებოდა ძალიან თუ ტურიზმი იქნებოდა, მაგრამ ეხლა არ არის ეს. მაგრამ შედა ტურიზმა რომ დააბალანსა. ნუ შედა ტურიზმი. შედა ტურიზმი ვერ დააბალანსებს, ვერ ასწორებს. ხო, 19 მილიონი ვიზიტორი. ვერ დააბალანსებს, მეტად საგადამხდელო ბალანსის თვალსაზრისით ვერ და. აი საგარეული მას გვეხმარება ზუსტად. ერთ-ერთ შემთხვევაში რა. რა თქმა უნდა. ასე რომ რა ვიცი, აი რა თქვა მიჭრის, მაგრამ ჩემი აზრით თუ მეორე ტალღა აი ამ შემოდგომის პერიოდში არ იქნოს, ჩვენ გვაქვს საკმაოდ ისეთი შესაძლებლობა, რომ ვარდნა იმაზე ნაკლები კონდეს ეკონომიკის შემცირება იმაზე. ვიდრე არის პროგნოზი თუნდაც ფიჩის დღეს. არა მხოლოდ ფიჩის, ვიდრე არის ჩვენი თუნდაც ბანკის პროგნოზი დაახლოებით იგივე. თუნდაც ბიუჯეტში რაც გვაქვს სახელმწიფო ბიუჯეტში რაც გვაქვს ჩადებული. კაი, რა თქმა უნდა, არ არის კაი შემცირება, მაგრამ მაინც კითხვას გისვამთ. ეს არის მთავრობის სწორი სტრატეგიის შედეგი. და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, პარტნიორებთან, ჩვენ ვიცით რომ მთავრობა კონსულტანტებად მოყვანილი, მოწვეული ყავს ძალიან ცნობილი ეკონომისტური ჯგუფები, მათ შორის როგორც ლიბერალური ეკონომიკის, ასევე ეგრეთ ვთქვათ, დეველოპმენტ ეკონომიკის მხარდამჭერი ჯგუფები, მათთან მიდის აქტიური ყოველდღიური კომუნიკაცია, მიმდინარეობს მოლაპარაკებები ძალიან მნიშვნელოვანი რელოკაციებზე სხვადასხვა კომპანიებთან, რომლებიც აპირებენ ჩინეთიდან თავისი საწარმოო სიმძლავრების ნაწილის გადმოტანას, რომ მოხდეს საქართველოში მათი შემოტანა. თუმცა მარტო ეს არ არის საკმარისი, ინფრასტრუქტურა გჭირდება, იგივე ინტერნეტის ჩარევები გჭირდება, ახალი ინტერნეტ პროექტი, რომელსაც ახლა მთავრობა ანხორციელებს, უთ აქეთ არ მიმართული, იმიტომ რომ მსხვილ კორპორაციებს ჭირდება სიჩქარე. სიჩქარე არის ტრაფიკები, პორტები, დასაქონლება, შემნახველი საკნები, მაცივრები და რა თქმა უნდა ინტერნეტი, რომელიც არის უნდა იყოს ძალიან სწრაფი, იმიტომ რომ ჩვენ გადავდივართ ციფროვიზაციის ეპოქაში. ანუ სწრაფი გაყიდვები და დისტანციური სერვისები. ანუ ციფრული ეკონომიკა. ხა ჩვენ ძალიან მოკლე გვაქვს. ერთი წუთი გვაქვს ბატონო ლევან, აი რას გვეთყოდით ჩვენ და მაყურებლებს, უნდა იყოთ ოპტიმისტები თვალინდელი დღის, დღევანდელი გადასახადიდან, თუ უფრო უნდა ვიყოთ თქვათ ზომიერად პესიმისტები. მე ფიქრობ რომ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ვიყოთ ოპტიმისტები, მაგრამ თან ისეა ბრმათ ოპტიმისტებიც არა. ამ ოპტიმიზმის საფუძვლები ჩემი აზრით გვაქვს. მათ შორის
უშუალოდ ინფექციასთან ბრძოლის თვალსაზრისით, მე მგონი ძალიან კაი შედეგები გვაქვს, ასე ვთქვათ. ანალოგიურად ეკონომიკაშიც, რა თქმა უნდა, ყოველას გვეხება ეს, მაგრამ ცუდი შედეგები ჩვენ ნამდვილად არ აგვაქვს. ამ პერიოდში, ჩემი აზრით, ხელისუფლება საკმაოდ ეფექტურად იმუშავა. მე უბრალოდ ვისურვებდი, რომ ნეტა ასე ეფექტური ყოფილიყო წინა წლების განმავლობაში. დიდი მადლობა, დღეს ჩვენ გვისმენდით. Radio Georgian Times, Talgaze FM 92.3, Georgi Tsutkhidze, საავტორო გადაცემას ახალი ეკონომიკა. დღეს ჩვენი სტუმარი იყო ბატონი ლევან ქისტაური, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, და ჩვენ განვიხილეთ ძალიან საინტერესო საკითხები, რომელიც არის ყოველდღიური ჩვენი, ასე ვთქვათ, შეხების საგანი. სადაც გავართ, სადღაც დღეს ეკონომიკა და საით მივდივართ და ჩვენ მაინც უნდა ვიყოთ ოპტიმისტები, ეს არის ჩემი შეფასება, ყველა საერთაშორისო თუ ადგილობრივი პროგნოზით. ჩვენ იმაზე უფრო ნაკლები ვარდნა გვექნება ეკონომიკის, ანუ შეკუმშვა, ვიდრე იყო თავდაპირველი პროგნოზი. სხვა შორის, პირველი პროგნოზი 9%-ზე მაგალითს კი იყო. როცა ჩაიკეტა ეკონომიკა, ის მარტ აპრილის თემებია. და ევროპის უმეტეს ქვეყნებს დღესაც ესეა. დღესაც ესეა, აი ხაზი უნდა გავუსვათ. ხო, ევროპ კავშირში 8%-ია და წერი ქვეყნებს 10%-ზე მაღალია. დიდი მადლობა, რომ გვისმენდით. თქვენ დღეს უსმენდით გიორგი ცუცხიძის საავტორო გადაცემას ახალი ეკონომიკა. მომავალ შეხვედრამდე. ახალი ეკონომიკა გიორგი ცუცხიძესთან ერთად. შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში.